Asem të redakit, salut kideo. Mogasame bicukola, ჩემო კარგებო, ეს არის თემურ გვარაძე და დღეს შემოგთავაზებთ კულინარიულ ვლოგს ჩემ კუხნაში. მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი ჩემს კაფეში და რესტორანში მოგბრძანება. მოკლედ, დღეს ვაკეთებთ უცხო პლანეტელს არა, მაგრამ უცხო პლანეტელებს, ასე დავარქმევდი ამას, მაგრამ ნუ დღეს ვაკეთებთ მიდიებს და უბრალოდ მიდიების სუპს. ამ ვიდეოსთან დაკავშირებით კიდევ ახსენებ და შეგახსენებთ იმას, რომ გუშინ კომენტარებში დაგხვდით, რომ ტანკი ონლაინის ვიდეო იქნებოდა. მოდი მოიცავდეს ცოტა ხანი ტანკი ონლაინმა, იმიტომ რომ უფრო საინტერესო რაღაცა გვაქვს დღეს. და მოკლედ, მიდიების სუპი უნდა გავაკეთო მე. ოკეი? როგორი გამოვა, არ ვიცი. მაგრამ ყველაფერს ახლა ნელ-ნელა გაჩვენ. ესეც ასე. მოკლედ, მაღაზიაში ვიყავი, ნუ ჯერ სამსახურში ვიყავ, მე მაღაზიაში გამოვიარეთ, მაქსის რაღაცეებიც ვიყიდე და ასე შემდეგ, მაგრამ აი აქ არის ყველაფერი, აქ არის მთელი მაგია და რაღაცა. მოკლედ, მიდიების სუპი. პაკეპაპი, ეს პიცისთვის არის, მამე დაგჭირდება ასე რომ შევინახოთ. პაკეპაპი რეგულად არის ეგა. ყავს პური, გამოსაცხობი. ბაგეტის თემა არის, ანუ ბაგეტს ეძახიან, შეაგდებს საკაიფო და ესეთი ფუნფულო ხრაშუნა ძალიან კარგი და გემრიელი პურები გამოდის. არც ახლა კადრში როგორ გამოჩნდები რაღაცა, მაგრამ იმედია კარგად ჩანოვარ, რომ აი იქ. რამე? კიდევ ამ ყველაფერს ჭირდება პომიდორი. აი რა, პომიდორი დავილაგოთ წინ ყველაფერი. ეს არის ვაფლების თემა, იების სუპს, ასე რომ ამასაც ვინახავთ ზუსტად ისევე როგორც ბაგეპაპის. და ლიმონი, რა თქმა უნდა, ეხა ყველანაირ თევზე უსრუმე ლიმონი უხდება. მათ ფლოტე, ეს არის ნაყები იგივე, ოღონდ საჭმლის. ესეც ასე, ამას მაცივარში შევაგდებთ. აგერ არის მაცივარი. და ძირთადი, ანუ პატარა იმასა გამოვიღეთ. ციტაკა ძალიან მწარი არ არის, ნექსის სპონჩი არის, მაგრამ ძალიან კაი გემოსაძლებს, პატარა ისე ბაიტს ასე თუ ისე. და რა ვიცი, მაგრამ ისწორდება ხოლმე ამასთან. ძირითადად საჭმელი. კიდევ ტომატის პიურე, რა თქმა უნდა, რაც გამოგვადგება იმედია, არ ვიცი რაში, მაგრამ გავარკვევთ გზაში. ეს ასე. კიდევ ერთი ლიმონი, რა თქმა უნდა, თევზეულთან ისე ლიმონის გარდა როგორ. ასევე გვაქვს ხახვი. ძალიან მაგარია ხახვი. ასწორებს. ასევე გვაქვს სმეტანა, ესეც არის ეგრეთ წოდებული ბლინების ნაწილი, ასე რომ ესეც მაცივარში აღჭირდება. ზეთი. ზეთი ყველა ვარიანტში გჭირდება, წამოვაყოლე მაინც, იმიტომ რომ მაინც სახში გათავდა უკვე ზეთი. დღეს ცოტა ხმა მაღლავლაპარაკო, კოკაკოლაც აქვეგვა, არ დავავიწყდეს. მამენტ მაცივარში. ეს მაცივარი ესეთი არისო. კაროჩე, თუ მიკეტავ ესე, მე რო უკვე რთული არის ხოლმე გაღება, იმიტომ რომ იკრა. რა თქმა უნდა, თავარი ინგრედიენტი დღევანდელი სუპისა არის მიდიები. ცოცხალი, ცოცხალი, ახალდახალი მიდიები. რა გაქვს, ნა? რამდენი არის ეს? მე მგონი კილო არ იქნება, მაგრამ ზომა გადის. ესეც ჩვენი მიდიები ცოტა წვენი გაუვიდა. ზოგ ნიჟარები იგივე ლოკოკინას არა, მაგრამ ანუ ზღვის ლოკოკინა რა, ნიჟარა, და ნიჟარაში არის პატარა ხორცი და მე ამერ ცხეწყალში რა ჩაყრი, გააღებს პირს და დაიწყებ ჭამას. ისეთ სხვანაირად გაკეთებაც შეიძლება, მე ლისჩად მისწორდება სუპში. ასე რომ ეს ასე. всё, ძირითადად ყველაფერი ამონაგებული არის. ეხლა უკვე დავიწყეთ ამ ყველაფრის მომზადებას, დახარისხებას, დაჭრას, გაფრთქვას, გარეცხვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ რაიმე ეს თავი არ ჩანს ჩემი ან ნახევრად ჩანს, მაგით ეს ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ვეცდები რომ მაქსიმალურად ხმა მაღლა ვილაპარაკო, რომ თქვენამდე მოვიტანო ხმა და მოვიყვანო ხმა და ცოტა აქეთკენ ვიდგები ხოლმე, რომ გამოვშდე. მე შეიძლება კუხნაში ცოტა გადავინაცვლო და გადმოვინაცვლო იქით აქეთ. მალე მზეც ჩაგვივა, ასე რომ შუქის ანთებაც მალე მოგვიწევს და ვეცდები რომ გამწოვი ძალიან გვიან ჩავთო, იმიტომ რომ მე ჩემი ხმა არის მის ხოლმე ვიდეოში. და აი აქ არიან ჩვენი მიდიები, ძალიან საკაიფოდ ზიან შიგნით შეკრულები და რამე. ნორვეგიულად ეძახიან ბლო შელს. ეხლა უნდა გავჭრათ და ესა რა ქვია, მე გავრეცხოთ, გავხეხოთ კარგად ყველაფერი ზედმეტები რაც აქვს, მოვაშოროთ საკაიფოდ, გავხეხოთ
მერე გავამზადოთ ამისთვის ქვაბი, წყალი და დანარჩენი ინგრედიენტები, რაც კი გაგვაჩნია აქ. გავჭრათ ახლა ესენი ყველაფერი. აგერ უნდა გავამზადოთ. ესე იგი პირველი თემატიკა რა თქმა უნდა არის ამ ყველაფრის გახსნა და აქედან გადმოყრა. ესე. საგარეგოდ. ეს უნდა გაირეცხოს. გაიხეხოს, ასე თქვა, დანით უნდა გავხეხო ძალიან კარგად. მადლობა ხო მეუღლეს რომ მეხმარება ვიდეოს გადაღებაში, თორე იქით კენიდო კამერა და ანუ ეს რომ მეც ხა ყველაზე ხა ზურგით არ გამოჩნდება არაფერი. აა გვექნება ფოკუსი. კანონი ნომერი 1. არასდროს არ გადააავლო და არ გახეხოთ და არ გარეცხოთ მიდიები ცხელ წყალში. იმიტომ რომ ცხელი წყალი ამისთვის არის როგორც ვთქვი, ვაუ, უკვე გვაკეთებენ და იხსნებიან ყველაზე ხა. ასე რომ რო არ დაიხსნან ამისათვის უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი გრილ წყალში. ეს ძალას ხა საკაიფო წყალი. თეორიო რომელიმე მარმიკბინო ფიცოდე რა არ მევასები გავიწყოთ ამერის ქეფვა იმედია ის არ გამიცნის რომელიმე ანუ იდეაში ზერმეტები უნდა გაასვალოთ არაფერი ისეთი ამას ბევრი არა ესე დანი აი დროის პონჩი მაგარი კონსუმერი არის პირი რო გააღოს ახლა ვიღაცა ყველა ყველა მარ მოჭორეთ სკანიზაქმე ჩემი რა პროჯობა არის તો იმენა გძნობ ხელებში როგორ მოძრაობ და ცილობე რავაცებ შიგნით იმენა ყვა ლიმონი ხდება ძალიან მაგრა იმენა მე მე მაქვს იმერეთიდან ჩამოტანილი საკაიფოდ ესა ჭაჭა მუხის ძირები და მუსკატელის კაკლი იმენა ძალიან გიჟი არის და ეგეხა დეზინფექციის ყველაზე ხარ ეს არის ის როჟან ირატებში როა ხო ძეხა ის საცესები როა ეგეთი ტიპი არის რა იმენა აი რატო ქვია ბლოშენი იმიტომ რომ არის ლურჯი ფერის არ ვიცი ახლა კამერა აფიქსირებს თუ არა მაგრამ აი ლურჯი ფერა ბლო შელ ანუ ლურჯი აი ეს არის შელ ერთხელ დაამოღამებ ტექნიკას მერეც რო ორიც გამოცვა გამოცვა კი ახლა მე თვალ დიდხანს ვითამაშე დაიწყე აი თონის სუნი გამოვიდა იმენა ეგეთ რამ кай რაღაცა იქნება დღეს მაგრა საკაიფო პატარას გესაუზმები ყოველ დღე ესეც საჭმელს არ ვაკეთებ ხოლმე მაგრამ დღეს ხელფასის დღე იყო ყოველზე ხა და პატარაზე მოსაკენ თუმცა ყველაზე მაგარი რა იქნებოდა ხა იცი რო ყოფილიყო ეს ხელფასის დღე და პარხოდ რო ყოფილიყო პარასკევის დღე იმ ჭაჭას რას უზავდი იცი აი იმენა დეზინფექცია კი არა ის იქნებოდა რა ქვია ჰენგოვერ რომ არის ფილმი ყველაზე ხარ უარ გახსოვს იმენა დღეს რა გააკეთე და ასე შემდეგ აი ნახეთ რა საკაიფოდ გამოიყურება ჩვენი პურები ნახე თუნდაც მზის შუქი ცოტა მზის რა უკვე დაღამდა ძალიან სწრაფად დაღამდება ხოლმე და ბნელდება ეხლა არის დაახლოებით 6 საათი თუ არ ვსები და რა ვიცი აი უკვე ჩასული არის მზე ჩაგვი სრული სერიოზულობით მიდის ამ ყველაფრის კეთება ოკეი ბლოშელი გარეცხილია მინდა გითხრათ აგერ შევხედოთ დავაფიქსიროთ ჩუბზე ვაფშე არ წვეთავს მე მეღო დაშტი ეს არის ბლოშელი ისე გაბწკული გამზადებული გახეხილი მოსახარშად გამზადებული და ასე შემდეგ ასევე მინდა გითხრათ რომ აქ გვაქვს გამზადებული ხახვი რომელიც ეხა ხახს დავჭერი პამიდორი კარტოფილი პამიდორს არ ჭირდება რამდენი პამიდორი გჭირდება აღარ მეუღლემ შემახსენოს ასე პატარაზე ჩაჭერი პატარა აა ვერმე და ესეთი ჯვარი უნდა გავაკეთოთ პამიდორს. არის ცრადა, მაგრამ მაგას მე თუ დაგაინტერესებთ ამ ყველაფრის რეცეპტი 100000 რო გადავორთ Q&A-ში შეგიძლიათ მეუღლეს კითხოთ და რა ვიცი Q&A-ში დაახლოებით კითხვა. რატო გაჭერი პამიდორი აი ესე 4-ად წვრილად? ნახევარი დანის პირზე უნდა ჩახვიდეთ. აი უყურე როგორ თემა არის, ამას უნდა სიზუსტე რა. აი ესე დაახლოებით რა. ძალიან საგაიო ჩაჭრი. ჯვარს გავუკეთებ პატარა, სხვა წყალი დაუღებული არის. დავასხოთ აი ესე საკაი. ეს უნდა იყოს 5 წუთი. ეს უნდა დავდგათ, ესე დავტოვოთ 5 წუთი ეს ყველაფერი. შეგვიძლია გვერდზე გადავდგათ. ასევე შეგახსენებთ, რომ ამ ყველაფრისთვის არის საჭირო ერთი ჭიქათ თეთრი ღვინო. ეს ერთი ჭიქა თეთრი ღვინო. მერე უნდა გავულიოთ ეს ყველაფერი სუპში. და მიიღებ ძალიან კაი გემოს მისცემს რა. მოკლედ ზოგჯერ ახლა ჩვენ წიწაკა და ნახავთ რა ხოლმე მქონდა და მე ხა იცი როგორ თემა არის ესეთი. კულინარობა მიყვარს და რაღაცა.
მაგრამ გითხათ რომ ძალიან გამოცდილი კულინარი ვარ და რაღაცა რა თქმა უნდა მოგათხოვე. ასე ნელ-ნელა ამოღამ ჩემი სიჩქარე და ახსად არაფერი არ მეჩქარება. ამას მე გადავაბრუნებდი წალს დიდი სიამაყით იმისათვის რომ გავაცალოთ ეს სიმძარები და ეს აი მაგი უკვე არ იყო ნაკარნახები. ეხლა ამ პანდოს ჩვენ გავწვდი. ანერგად მოგდა ვაფშე, ამას იქით გადავდო ვაფშე. მაგას იქით. ამ თუ ყველაფერი კარგად გავაკეთებ და როგორც ჩანს კარგადაც გავაკეთებ. მოდი ერთ საფეთქსაც ავიღე. ანუ აუ ეს იქნება. აჰა. აჰ. მე დიჟინა თხლიშინ და არის იმას არის. ხურმა, ხურმა, კარალოკი რო არის. ხო ეს კარგად ამწიფებული ხო და როჩა აუ. აჰა, ნახე ხმა გაიგონე და ეგეთი რაღაცა გავაკეთე. ჩემი კანი მოგ ზედმეტად მოუჭირე და გას. თუ ანუ ასაკობრივად პატარა ხართ და გიჭირთ დანასთან მუშაობა და რაღაცა, მაინც ეს ვიდეო დედიკოს აყურებინეთ, რა იცი? და თუ მოგინდებათ ბლოშელ სუპე. RGB განათება ჩვენს ბლენდერზე. როგორ გეიმერი ხართ ან პოვარი და RGB განათების გარეშე ბლენდერი როგორ შეიძლება? და ჩვენ გვაქვს ესეთი აა ეს არის კნოპკა, ეს არის ტურბო 1-1, მეორე არის ჩოვლებული. გიჟი. ვა, ჩემი კაი რა დაარაზგონა. ოპა. ეხლა გავიღოთ ეს ჩვენი მასა, აგერ გვაქვს ჩვენი ბლოშელი და ეს ბლოშელი უნდა ჩაუშვათ წყალში, რა თქმა უნდა, ამისათვის. ესე იგი, ვაცხელებთ ჩვენს დაფას, ხელი არ დაადოთ, ცხელი არის და ასე შემდეგ, ასე რომ ამას საკარიფით ესე მივალთ. ეხლა დავაყაროთ ბლოშელი ამ ყველაფერს, ანუ მიდიები, ოღონდ ჯერ დავაყაროთ მარილი, მაინც ყოველ შემთხვევაში. მარილი არ დაიშურებთ, მარილის არ შეგეშინეთ, ბლომად მარილი დააყარეთ ამ გამზადებულ წყალს. თუ დაიღლებით სიტყვაზე იმითი რომ ანუ რამდენი ხანი უნდა ვაყარო მარილიო, აი ესე დააყარე კიდე. ზღვის პროდუქტებზე ვხარდავთ ყოველთვის მაგას. ე დედა აფეთქებული სულ წყალში და ზღვაში და მარილში ცხოვრობ. ამდენი მარილი კიდე რა გინდა, რა იყო პარაკლისი ხდი? ვაუ, ავადუღებ. და ანუ წყალი რო დაიწყო დუღილს და ასე შემდეგ, უკვე ჩაუშვებ იმას, რა ქვია, მიდიებს. სახელი მომწყდა. ეს აპირებს ადუღებას. ჯერ კიდევ არ ხსნი გამწოს იმისათვის რომ ხმა გაიგოთ ყველაფერმა. აი ერთი პრობლემა არის და ლობსტერებს იგივე პრობლემა მოგვივიდა. ჯამი იყო არასწორი ზომის. ნუ ახლა აქ არის ძალიან ბევრი ბლოშელი, ისე პატარა ჯამი, ასე რომ ნელ-ნელა დავიწყებ ამ ჩვენი მიდიების ცხელა ბაზანაში ჩაყრას და ნახოთ რა როგორი. ხო, შეგაც უფრთხილდით. აჰა. ესეც ასე, ხავი, პირს აღებენ ნელ-ნელა რომ ანუ გააღონ პირი, ამოისუნ თქონდა რაღაცა, ძალიან საცოდაობა არის ეს ყველაფერი, შემხედვარი ამ ყველაფერსა, რა უყურებ, კი მეცოდებიან ესენი, მაგრამ რას ვიზავ? ეგეთი მეცოდო არის. ბოჯოლაც, რა ვიცი, ისა, მაგრამ წვადი და ჩალკაფული და ასე შემდეგ, ყველა ძალიან მაგრად გვიყვარს. ნახეთ, დააკვირდით როგორ გაიხსნენ უკვე, ხედავთ? გახსნილი აქვს და შეგინით უკვე მოსჩენ ძალიან ასეთი კარგი და გემრიელი თეთრი ხორცი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ არის თეზის გემოს. არანაირ. ამ ყველაფერს დავტოვებთ ესე 5-10 წუთი და ახლა უკვე გადავალთ და გადავინაცვლებთ ჩვენ თვითონ სუპის გაკეთებაზე და მომზადებაზე. მიდიები, წყალი გადავასხით, გამოუცვალეთ აუცილებლად და დავტოვეთ ისე როგორც არიან. ზო ისინი უკვე ასე თუ ისე მზად არიან. ახლა ვიწყებ თავარი სოუზის და ანუ სუპეულობის გაკეთებას. რა თქმა უნდა 6-ზე აღარ გვექნება ახლა კომფორტა გაზის ფურაც არის ეს დატანებული, 3-ზე დავაკელით და რაღაცა გადმოვიტანეთ ჩვენ. ძალიან მაგარი ეს რა ქვია ჯამია თუ რაც არის და დავიწყებთ ჩვენთვის აგერ გამზადებული ყველაფრის ნელ-ნელა ჩაყრას. ხო და დავაცხავ ზეც. ეხლა დავუმატებთ უკვე ჩვენს ხალხს და მე დავუმატებ ციტაკა. აქ ზეღარ რო ამდე რო დავჭერთ ისინიც არის. და აგერ მეორე მხარესვე გვაქვს ციტაკა გამზადებული, ესე ჩაუშვეთ, ესე ძალიან საკარი. ეხლა მოურიო ამ ყველაფერს, მოთუშო. ой, ფად მოგვეყარა, ცოტა არაუშო. ძალიან სწრაფად მოვიქნიეთ, ან ხელი დავიწყე, იმიტომ რომ ისვიან რა ეს ზეთეულობა რაღაცე. ოჰო, რასუნები დადგება მეზობლებო, ქვეყვაზე არა ხარ.
ჩავედი განხმარი ფიცები და გამოდი ცათი თაუნა დაფთვალე. მე ხარ ჩანს აქედან ჩემი თვალი ძინა ძალიან კარგი ჩანს ეს ყველაფერი. კამერაში ძალიან ყნელა და ცუდა ჩანს, მაგრამ არა უშავს ყველაფერი რიგზეა, ყველაფერი გაიფოს ისევ. ჯო ამა დაიწყო უკვე ბრაწაულობა და მომბრაწვა და ყველაფერი მზადდება ნელ-ნელა. ეხა ვიღებთ ჩვენს დაბლენდერებულ ტომატს, იგივე ნუ პამიდორის პიურე, ასე დავარქვათ, რომელიც დავაბლენდერებთ ზოგან. აი სუნისა აქვს და ჩაუვსებთ ესე. ეს ყველაფერი. აი ხა რა მახსენდება, იცი? ეხა მახსენდება, აი ესეთი საკვები იყო ჩვენს ბავშვობაში, ბებია ჩემი ხშირად მიკეთებდა ხოლმე, ერქვა ჩიჟი-პიჟი. აი დაახლოებით იგივე დუხი მოაქვს, მე ვიყო ტაშტი. ჩიჟი-პიჟი. იმენა ეს საკაიკოთ მოურიო, დამზადა, ეხა ძალიან კარგი მასა გამოვიდა და ეხა ეს ყველაფერი აი ესე ადუღდება, პატარაზე წამოდუღდება, თუშობას დაიწყებს, აი მოითუშება, აი თუშ-თუშ რაღა. აი იმენა თუშ-თუშ ფანს რო გაიგონეთ ქვაბიდან. ხო? მე ეს ნაჩით უკვე გადადიხარ შემდეგ იმაზე რა ქვია, რიტუალზე, ეს არის უკვე მარილის გარევა, წითელი ციცაკა და ბილბილი რა, ანუ ცეთელი ბილბილი, შავი ბილბილი და ცეთელი პატარა აი ეს სანამ ამას დავამატებ, აუცილებლად დავამატებ ასევე ტომატის პიურეს, ანუ მეორე ტომატის პიურეს, ერთ კოვს ჩაუშვებ აუცილებლად, უბრალოდ რომ ცოტა სიმჟავე მისცეს, მეტი არაფერი სხვა ამაში არაფერი განსაკუთრებით, თუ ინა ჩაუშვი თუ უნდა მუშაობ. არის ჩემი კუჭისთვის ვიცი რა არის კარგი. ხო, ამა ნახეთ. მოდით მოიწიეთ ახლოში. იტუშეს ამ ყველაფერმა ტომატის პიურე, ჩაის კოვზი. მეტი არაფერი ისეთი ამაში არ არის. ერთი ასი კარგად ამოვიღოთ. თუ უფრო მჟავე გიყურთ, უფრო მჟავეთ შავში. ამას ჩააგდოთ, ესე ძალიან საკაიფო. ესე. საწავი და აგერა. ვეძებდი ამ ჭიქას, აი ესე კარგად გაურიოთ. ფერიც მიიღო, უფრო სასიამოვნო მომსანახავი არის ეს ყველაფერი, კარგად მოურიოთ, კარგად საკაიფოდ. ვიწრებთ მარილით, ოდნავ დავაყაროთ მარილი პროკესისთვის. ეხა დავამატოთ ესენი, სათითაოდ ეხა მუჩაუშვი და მე მაინც ახლა მეუღლესთან ამოწვევ რამდენი არის ბევრი და რამდენი არაბელური. მოდიგო ჯო რაი მოგივიდეს უნები? მე მოგივიდე მივიდე. ბოლოში ამ ყველაფერს უკვე უნდა დავამატოთ ნაღით. საკვების ნაღები, ესე რომ გადავთავნოთ პირდაპირ როგორ საწერი ამას. ეს ყველაფერი. Всё. ეხლა ნამდვილად დაყოფა უკვე ზედმეტი ფორმა მოგივიდეს. მაქსი კაცავს იქა. მიდი მაინც გამოსაცვლელი. ხოდე ეს ეხლა ჩვენ კოვზი გადავდგათ, ცოტა გვერდი. მაგერი გავუშვათ. ეხლა არის ძალიან მაგარი რაღაცა ჩემო კარგი. ეხლა ჩვენი მიდიები, ეს ყველაფერი რაც გავამზადე, ეს სუპერულობა, უნდა ჩავ ანუ უფასო ჩვენი მიდეულობა, მიდიები უნდა ჩავუშვათ სუპერულობაში. რომ ესე პროსტა პირდაპირ. აბა ჰე, კიდევ ერთი ნახტომი გააკეთე. აჰა. ესე ჩავარ და ეხლა ამ ყველაფერს აურებ კარგად. ამ ყველაფერს დავუმატოთ თავსახურ. აუცილებლად თავსახური და ორ თქლშივე კარგად დაჭდეს. აი ეს. Всё. უკვე მზადდება თუშ-თუშებს გემოები, ყველაფერი გაუჭდება საგარეო გემრიელა ჩიგნით და ეხლა არის ის მომენტი, როდესაც გელაპარაკებოდით ამას წინ. ეხლა იქნება იმენა final destination point. რამე თუ ამ ყველაფერს დავასხავთ ერთ ჭიქა ქართულ ხალხურს არ ვიტყურ, მაგრამ ქართულ ღვინის თეთრს. რა თქმა უნდა, აი საკაი. აი ერთი ჭიქა მეტი კი არა, ბევრი არა და არაფერ არის, აი მოცოს. გემოსთვის. აი მაგასთან გემოსთვის, ყველაფერი კეთება გემოსთვის და ლეჩნი პრიხოდისთვის. მე პაურიო ეს პანტარა, მამ ცოტა შეიძლება, არ ვიცი მეჩვენება თუ არა, მაგრამ არა, კარგად გაჩნდა, ნახეთ. მე მეგონა რომ თვითონ ეს სუპი, იმიტომ რომ თავიდან როდესაც ვაკეთებდით და ასე შემდეგ, აი არ ვიცი ხო ტრანს ამოვიღებ თუ არა. მაგრამ აი დააკვირდით, შეიძლება მე მგონი რომ ცოტა გავასკიდა. აი გავათხრა. თავიდან იყო ძალიან სქელი ეს ყველაფერი და ეხა არის აი ძალიან კარგად გათხრებული სუპი. ანუ უნდა ეს ხმეოდეს ზემო, წეღა ნამოდიოდა იმ პიურესავით, ყველაზე ხარ.
შეიძლება არიცი რომ ამაოდოთ შეიძლება ოდნა წყალი დავამატოთ ეხა მას ხინ უნდა დავამატოთ და ყველაფერი ეს ყველაფერი გაუჭდება უფრო საკაიფოდ და ეს არის ამის ბოლო და მე უკვე ამ ყველაფერს თეფშზე თავის პურთან თავის ჭაჭასთან თავის პატარა დაგიმოვნებებთან ერთად გაჩვენებ აუცილებლად და იმასაც ვნახავ საერთოდ როგორ იჭმება მედიები ამდენი არ მილაპარაკია მე ტანკი ონლაინის let's play-ში მაგრამ მე მგონი ჯერდა ტანკი ონლაინის let's play გადამეღო არ ვიცი დამეწერეთ კომენტარებში რომელი ჯობდა მედიების გაკეთება თუ ტანკი ონლაინის let's play და გამოვთვით აი ესე ჩემოგარგებო აი ესე გამოიყურება ჩვენი სუპი ანუ ეს სუპები გემოები ყველაფერი შიგნით არის გამჯდარი და ასე შემდეგ ცხელ-ცხელი საკაიფოდ თავის პურთან ერთად იქითკენ გვაქვს ასევე ლიმონი ეხა მალე შევიცვლით ჩვენ მხარეს და მე გამოშები სხვა მხრიდან და გაჩვენებთ ეს ყველაფერი როგორ უნდა მივიღოთ აი აქ აი ამაში ჩემოგარგებო არის სუპთა ნატურალური იმერული ჭაჭა თავისი იმით რა ქვია მუხის ძირებით და მუსკატელის კაკლით ანუ ჭაჭა ხო იცით არაღი არა როგორ თემა არის რა თეთრი და გამჭვირვალე მაგრამ ამას აქ იმენა ვისკის პაცვეთკა მოკლედ ეხა გადავაწოდებ მე კამერას და დავიწყოთ ამ ჩვენი ესეთი ლამაზი ბლოშელის დაგემოვნება გავიმზადოთ ასე ვთქვათ ჩვენი ჭაჭა ახლა ეხა აი ვეცდები რომ ფერი დაგანახოთ ამის სქელი არა თქო სქელი ამ დრო ცივი არის კარგად არის გაცილებული ლექსიკონი სიმბოლოა თეოზა. აი კარვასავით. ძალიან მაგარი. ამას ესე. 100 გრამ შავიყავ რაღაცა ცოტას დაუმატეთ მე თუ გაგისტორდება და რაღაცა. აი რა გადავიდეთ თვითონ ამას. ხა ამის გადმოღებაზე ვიღა ჩორბურად გოსბერი ან ბენზინი წარევალი ამას არ უნდა. და დაიწყეთ უბრალოდ აი ამ თქვენი მედიების თქვენ სტეპსზე გადმოლაგება. ხა მე ვაკეთებ შემდეგნაირად ამ ყველაფერს აქვე მაქვს გამზადებული რა თქმა უნდა ლიმონი ესე გვერდზე რამაზე დავუდოთ აქვე გვაქვს პური და პურის აი ეს მევასება რომ ამწვენებ ან რომ მორჩები თვითონ ამ ბლოშელებს და ყველაფერს ამ მიდიების შეჭმას მე რჩება წვენი ამასაც უკვე ანუ პურში ანუ პურს ამოაცვეთ ამწვენში და მისთმეთ უბრალოდ ძალიან იზიზი და ძალიან კარგი დავიწყოთ უბრალოდ პურით ძალიან მარტივად ანუ პირღი აქვს უკვე გამზადებული არის ხსნი ჩოვლებრივად აი ესე და ჩათვალი არის კოუზი რა ამით სუპი შეიძლება ამოიღო რაღაცა მე მიყვარს უბრალოდ ლიმონის დასმა ხოლმე ეს ცოტა გააწურო ამას ამოიღებ რაც არის შიგნით მეტი აღარაფერი რჩება შიგნით და მიირთმე სასწაულია ძალიან გემრიელი ძალიან ისეთი რბილი გემოებით ახსავს ე იმიტომ რომ ბოლოს ამდენი რაღაცა ინგრედიენტი მოლევი აქვს თულად უნდა იყოს თუ არ გაიწვიოთ შიგნით აქვს წვენები გამჯდარი ნუ შეგზიზღდებათ ძალიან მაგარი აი პროსტა ის ადამიანები საერთოდ არ დამანახოთ რომ ფუ მაგას რა გაჭმევს და ეგეთი რაღაცები ვინც ამას არ შეჭმს და არ გასინჯოს უბრალოდ ვეთქვი ძალიან მარტივად ნერვის ავტოპილოტზე ძალიან ბევრს კარგავთ მარტივად როლებაზე სასწაულია სასწაული გემოები აქვს და რაღაცა ეხა ამ სასწაულ გემოებს მე ეს რაღაცას დავუმატებ მეცა ეს ლიმონი დავასხად კიდევ ერთი სასწაული გემო ამოვიღოთ აჰა მეცა და აი ამ ლამაზი ჭიქით მე დღეს დაგლოცავთ ესე პირველად ხდება მე მგონი რომ საფეხძელოს ესე ვამბობ ამ ვლოგში და ასე შემდეგ მამ ჭიქა გამლებია ეს არის პირველი ჭიქა მაგრამ მოგეწუნებათ თქვენ მოკლედ ძალიან ყოველას უღრმესი მადლობა იმისათვის რომ ჩემს გვერდში ხართ ამდენი ხანია სადაც 4-5 წელი არის უკვე ნელ-ნელა მივიწევთ 100 subscribe 100,000 subscriberisken რომელზეც იქნება რა თქმა უნდა Q&A 100,000-ზე რო ავალთ და კიდევ რაღაც დამატებითი ვიდეოები და მოკლედ ამ იმერული ჭაჭით ძალიან გემრიელი აი მენა ძალიან მაგარი რაღაცით დაგიმარჯოთ ღმერთმა კარგად გამყოფოთ სულ ჯამთელები, ჯიგრები, ბედნიერები, გახარებულები და რა ვიცი გახარებულები მენახეთ მარტივად რომ ვილაპარაკოთ რა
და აბა თქვენიცით, გაგიმარჯოთ. კიდევ ერთხელ გააკეთეთ ხოლმე ჩემი ინსტრუქციები, გადაიღეთ, რა ვიცი, თუ რაიმე დაგჭირდათ ისა რეცეპტი და რაღაცა როგორ წეღან აღუზე 100000-ზე Q&A-ში მეუღლეს კითხეთ რეცეპტი Q&A-ში გაუშვით და რა ვიცი, გასინჯეთ, დააგემოვნეთ, მართლა მაგარი რაღაცა არის და ასემტერი დაგეცალოთ კიდევ. აჰა. კიდევ ორი წვეთი გადმოვიდა. ამიტომ დაგემშვიდობებით. სულ ეს იყო დღევანდელი ვილოგი. იმედია ის ამოდეთ, მე და ახლა ჩემი მეუღლე, მე და ჩემი მეუღლე ახლა უბრალოდ დავძლებით ჩვენთვის ოჯახურად, საკაიფოდ, გემრიელად მივირთვამთ ამ მიდიებს და მიდიების სუპს. და რა ვიცი, თქვენ კიდევ წარმატებულ საღამოს ამ დღეს გისურვებთ, როგორც ყოველთვის. აბა ჰე, აბა ხო და მომავალ შეხვედრამდე.